მოგესალმებით. შედეგი დადგა ისეთი, რომელიც იყოს, ან როგორიც იყოს სავარაუდო. დღეს ქართულ ოცნებას აქვს კონსტიტუციური უმრავლესობა პარლამენტში და ეს განსაკუთრებულ პასუხისგებლობას აკისრებს ქართულ ოცნებას იმ დარგებთან დაკავშირებით, რასაც გუში ჰქონდა ადგილი. ყველაზე საგანგაშო, რაც გამოავლინდა გუშინ, ეს იყო ამორჩევლის ნების, ასე ვთქვათ, ფარულობის დარღვევა. თქვენ იცით, სამართლიანი არჩევნების უბნების ერთ-ერთი უბნის გაუქმებას ითხოვენ სწორედ იმ მოტივით, რომ ბიულეტენების დათვლისას აღმოჩნდა, რომ ამორჩეულთა ნების ნამდვილობა იყო დარღვეული, იმიტომ რომ ჩანდა აშკარად ბიულეტენები მასში კონვერტებში ამოდიოდა ამორჩევლის ბარათები, სადაც სახელდაგვარი იყო მითითებული. შესაბამისად, ეს არის დანაშაულის, ამ შემთხვევაში გამოვიდა დანაშაულის ნიშნები და ქართული ოცნების პასუხისმგებლობა, რომ ამ ტიპის ფაქტებზე სათანადო რეაგირება მოახდინოს და დააყენოს კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი. საერთო ჯამში ყველა ორგანიზაციამ შეაფასა, რომ არჩევნები ამ დარღვევების ფონზე შედგა, ამიტომ მე უნდა ვთქვა, რომ ქართულ ოცნებას ეხლა სრული პასუხისმგებლობა იმისა, თუ როგორ განვითარდება ეს ქვეყანა და შეინარჩუნებს თუ არა დასავლურ კურსს. საკონსტიტუციო უმრავლესობა არსებობს, შესაბამისად ის თემები, რომელიც იყო წამოწეული, ალბათ გადადებითად იქნება გადაწყვეტილი პარლამენტის გადმოტანა და პრეზიდენტის საყოველთაო არჩევნებზე საკითხი. თქვენი შეფასება ერთხელ მოგვისმინეთ, კიდევ ერთხელ მოგვისმინეთ. რესპუბლიკური პარტია პარლამენტის თბილისში გადმოტანას უჭერდა ყოველთვის მხარს, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ეს არ არის ის საკითხი, რომლის გამოც ამდენი ხარჯი უნდა გასწიოს საქართველოს ბიუჯეტმა, ამიტომ თვლით, რომ უფრო გონივრულია თუნდაც ფინანსური რესურსების შენარჩუნების მოტივით თბილისში იყოს პარლამენტი. პარლამენტის საქმეობა თბილისში ბევრად ეფექტიანია. რაც შეეხება პრეზიდენტის არჩევის საკითხს, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალზე სერიოზული თემაა. რესპუბლიკური პარტია ასევე ყოველთვის უჭერდა მხარს საპარლამენტო რესპუბლიკად საქართველოს გადაქცევას, მაგრამ მნიშვნელოვანია, რა მოდელს შემოგთავაზებს ქართული ოცნება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ, საკონსტიტუციო კომისია არსებობდა ჯერ კიდევ მოქმედი პარლამენტის პირობებში, თუმცა ამ მოდელებზე შეთანხმება ვერ მოახერხეთ. ამავდროულად საეჭოა ის, რომ ქართული ოცნება სურდეს საყოველთაო კონსენსუსით საკონსტიტუციურობების განხორციელება, იმიტომ რომ თუ კონსენსუსი რეალურად უდოდათ, კონსტიტუციის ცვლილების პროექტის შემუშავება შესაძლებელი იყო სწორედ ამ პარლამენტის პირობებში, იმიტომ რომ კონსენსუსის მეტი რესურსი არსებობდა, მეტი პარტია იყო წარმოდგენილი და მაშინ, როდესაც მათ აქვს კონსტიტუციური უმრავლესობა აბსოლუტურად, არ ამგონია, რომ დასჭირდეთ კონსენსუსზე წასვლა სხვა პოლიტიკურ პარტიებთან ან საზოგადოებასთან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი დაკვირვების ობიექტი პირველ რიგში რესპუბლიკური პარტიის და შემდეგ საზოგადოების უნდა იყოს, რა მოდელს, როგორ მოდელს შესთავაზებენ პრეზიდენტის არჩევნების. ეს იქნება შერეული მოდელი, ვთქვათ, თვითმმართველობისა და პარლამენტის ერთობლივად მიარჩეული თუ მხოლოდ პარლამენტის. მაქსიმალურად უნდა იყოს მეტი ჩართულობა ამ პროცესში, პრეზიდენტის არჩევის პროცესში და ვფიქრობ, რომ ეს საკითხები უნდა იყოს ისევ და ისევ საზოგადოების აქტიური დაკვირვების ქვეშ. რაც შეეხება უშუალოდ რესპუბლიკურ პარტიას, დავით უსუფაშვილი, მიშელ დევაშვილი, პაატა ზაქარიაშვილი, თინა ფიტაშვილი, ვახტანგ ხმალიძე, ფრიდონ საყვარელიძე პარტიას, რესპუბლიკურ პარტიას ამოუნიშნეთ. თქვენი შეფასებით, თქვენი ინფორმაციით, რა მოხდა, რატომ მოვიდნენ კონკრეტულად? რესპუბლიკურ პარტიაში რჩებდნენ ხათუნა სამნიძე, დავით ბერძენიშვილი, თამარ ფიდაშელი, დავით ზურაბიშვილი, ლევა ბერძენიშვილი, თამარ გორძაია. ასე რომ ქცია დამრჩენებისაც საკმაოდ ვრცელია. რაც შეეხება წამსვლელებს, მე შემიძლია დაგიდასტუროთ, მხოლოდ ამ წუთისთვის განცხადება გამოგზავნილი აქვთ მხოლოდ ფრიდონ საყვარელიძეს და თენგიზ შერგელაშვილს. რაც შეეხება პაატა ზაქარიაშვილს, ის გაცილებით ადრე გავიდა პარტიიდან და მას ის მოტივები არ ამოძრავებდა, რაც ეხლა წასულ ადამიანებს ამოძრავებთ, ამიტომ ეს შემთხვევები განსხვავდება ერთმანეთისაგან. თქვენ თუ იცოდით გუნდში, თუ იყო ამაზე საუბარი არჩევნებში მარცხის შემდეგ, თუ მოხდებოდა ეს და რეალურად თუ იცით მოტივები, რა ხდება ან და თუ უსუფაშვილი ის პოზიცია განცხადების გაკეთება მოდელ თუ იყო თქვენთვის გუნდში? ამაზე არაერთი კომენტარი გააკეთა გუშინ პარტიის თავმჯდომარემ ხათუნა სამნიძემ. საქმე იმაშია, რომ როგორც ბატონმა დავით უსუფაშვილმა თქვა, ის ხედავდა პარტიის განვითარების სხვა გზას.
ის თვლიდა, რომ ჩვენ არ გვაქვს სტრატეგიასთან დაკავშირებით ერთიანი პოზიციები, ასევე ღირებულებით ნაწილს გაუსვა ხალხი, შესაბამისად მან გადაწყვიტა, რომ წასულიყო პარტიიდან. რა თქმა უნდა, ეს არ იყო გუშინ დაწყებული პროცესი, ეს დაიწყო დაახლოებით 2014 წელს, როდესაც თვითმმართველობის არჩევნების დროს პარტიის თავმჯდომარე გამოვიდა და გააკეთა განცხადება, რომ თვითმმართველობის კანდიდატებთან დაკავშირებით სუსი ზედმეტად ერეოდა წინასაარჩევნო პროცესში. ჩვენ მაშინ პარტიაში იყო პოზიციები, რომ მაშინ უნდა წასულიყავით ოპოზიციაში და იყო პოზიციები, რომ უნდა დარჩენილიყავით და შიგნიდან გვებრძოლა. მეორე პოზიცია ამ შემთხვევაში მოიპოვა მეტი მხარდაჭერა პარტიის შიგნით და ჩვენ ამას, რა თქმა უნდა, ის ადამიანებიც ასე არ თვლიდით და ამორჩილეთ. და რა თქმა უნდა, ეს დისკუსიები ყოველთვის იყო პარტიაში და ეხლა უკვე, როდესაც შედეგი დადგა, შედეგი მივიღეთ, რაც გვაქვს. ანუ ეს იყო ის, ვთქვათ, პარტიის განვითარების სხვა გზა, რასაც თქვენ არ ახლებოდით. რესპუბლიკური პარტია თვლის, რომ ის არის ღირებულებებზე დაფუძნებული პარტია, რომლის დამოუკიდებლობა, თავისუფლება არის უმნიშვნელოვანესი ღირებულებები და შესაბამისად ეს ჩვენ მიგვაჩნია, რომ არის ძირითადი ღერძი, რითიც იარსებებს მომავალშიც რესპუბლიკური პარტია. შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა ყოფილიყავით მკაფიო, მკვეთრ ოპოზიციაში ხელისუფლებასთან და ამიტომ ალბათ მოხდა ეს აზრთა სხვადასხვაობა. ფიქრობდით, ჩვენ მაშინაც, როდესაც მინისტრები ინიშნებოდნენ, ვიყავით ადამიანები, თვლიდა, რომ უმჯობესი იყო მაშინაც წასულიყავით ოპოზიციაში, მაგრამ საბოლოოდ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რაც მივიღეთ და მივიღეთ შედეგი ამომრჩევლის მიერ გამოხატული ამარჩევნებს. პარტია არის ორი სტრატეგიით ვითარდებოდა, ამაზე არის აქცენტი წასულების მხრიდან. რა იყო ეს არასწორი სტრატეგია, რაც თქვა უმრავლესობას გააჩნდა და დაიჩაგრა ისინი, ვინც წავიდნენ? მე არ ვფიქრობ, რომ ისინი დაიჩაგრნენ, ვინც წავიდნენ ამ შემთხვევაში. პარტიამ, ანუ პარტიის არასწორი განვითარების საკითხებზე პასუხისგებლობა ყველას ერთად უნდა აეღო და მე ვფიქრობ, მათ შორის პარტიის ლიდერს, რომლის სახელითაც რესპუბლიკური პარტია გავიდა არჩევნებზე. ამიტომ პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში ყველას ერთნაირად გვეკისრება. ამავდროულად ზაქარიაშვილმა აღნიშნა, რომ მისი პარტიული ცხოვრება დასრულდა. იმ ადამიანებს, ვინც ჩამოთვალი და ვინც პარტიას ენიჭნებიან, ფიქრობთ თუ არა, რომ შესაძლებელია ითანამშრომლო ხელისუფლებასთან, დაიკავო გარკვეული პოზიციები, გათავისუფლდება დაკავშირები, გაცოდა ინფორმაცია, რომ არის გამოიცხადის მერობაზე, თბილისის მერობაზე ბრძოლას, თუ არსებობს მსგავსი ინფორმაცია ფონში? მე ვერ გავცდები თითოეული ამ ადამიანის მიერ გამოხატულ პოზიციას. დავით უსუფაშვილმა ძალიან კაფეოდ განიცხადა, რომ ის აპირებს ოპოზიციაში ყოფნას და არაპირებს სახელისუფლებო ან სასამართლო გოლში სადმე მუშაობას. შესაბამისად არავითარი საფუძველი არ მაქვს ეხლა, რომ ვივარაუდო, რომ ამას იზამს თუ იმას იზამს. გამოჩნდება ყველაფერი, მან თქვა, რომ სამეფოს მერე ის გააკეთებს საკუთარ განაცხადს და მე ვფიქრობ, რომ უნდა დაველოდოთ. რა შეიძლება რესპუბლიკელებს, ვინც ამ ეტაპისთვის დარჩით პარტიულ სტრუქტურებში? რას აპირებთ, როგორი იქნება თქვენი განვითარება, თუ დროებით ტაიმაუტს შესონებას, თუ რას ფიქრობთ? დიახ, ჩვენთან დაკავშირებით გაკეთდა ესეთი კომენტარი, ჩვენ ჩავიძირეთ და მათ შორის ლიდერიც ჩვენთან ერთად ჩაიძირა. დიახ, ჩვენ ძალიან დიდ აისბერგს შევეჯახეთ, მაგრამ ბორძე მყოფი ადამიანები არ დამხრჩვალან, ჩვენ ნავში ვართ და რა თქმა უნდა ვაპირებთ ახალი გემის აშენებას. ეს რა თქმა უნდა რთული და ხანგრძლივი პროცესია, მაგრამ ჩვენ გვაძლიერებს სწორედ ის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ დამოუკიდებელი პროდასავლური პარტია, ვიყავით ვართ და ამ ღირებულებებით რა თქმა უნდა ვაპირებთ კიდევ ბრძოლას, განახლებას და იმ იდეების გატარებას, რისთვისაც შეიქმნა რესპუბლიკური პარტია და იარსება 27 წლის განმავლობაში. თქვენ ახსენეთ პროდასავლური. შეფასებები რამდენად არის თქვენთვის ახლოს, რომ პროდასავლური ძალიან უსწრებიან? ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ ლიბერალურ დასავლურ ძალები დასუსტდნენ, იმიტომ რომ კაფეოდ გამოვლინდა ამ არჩევნებზე, რომ
ლიბერალურ პარტიები, რესპუბლიკური პარტია და ასევე თავისუფალი დემოკრატები ვერ მოხვდნენ პარლამენტში და მომჩვენებმა გამოხატა საკუთარი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ახლა ჩვენ ვართ იმ ეტაპზე, როდესაც უნდა შევისწავლოთ, რატომ არ გვაპატია მომჩვენებმა, რა არ მოეწონა, თუმცა ეს არ არის იმის ნიშანი, რომ ამ მომჩვენებს ლიბერალური და პროდასავლური ძალა არ უნდა, მათ რაღაც შეცდომები არ გვაპატიეს. ამიტომ ჩვენ ვაპირებთ ინტენსიურად მუშაობას ამ მომჩვენებთან, რომ გავიგოთ, რა არ მოსწონდა ჩვენს ქმედებებში. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვა. ამ შემთხვევაში პარტიაში მყოფ ლიდერებს ნაწილს, ვინც დარჩა იმათ ყველა საკაპე პოზიცია, რომ ჩვენო კოალიციაში დარჩენა არ გვაპატია ამ მომჩეველმა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გულშემატკივრებს იმ 27000-დან დაწყებული, ვინც მოგვსახმა, ყველას უნდა დაველაპარაკოთ და ვკითხოთ, რა მოლოდინი ჰქონდათ და რა შეცდომები დაუშვით იმისათვის, რომ ხვალდა ზეგ მათ დაინახონ რესპუბლიკური პარტიის გვერდში დგომა და რესპუბლიკური პარტიის მიერ იმის განხორციელება, რასაც ელოდება ჩვენგან ამ მომჩეველმა. თქვენ აღნიშნეთ, რომ უნდა გამოიკვეთო, შეისწავლოთ თუ ასე შემდეგ რა გაგვაპია გამორჩეულმა. ხომ ვფიქრობ, რომ ეს ამის ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ყოფილიყო ქორწინების სტატუსი? ჩვენ არ ვფიქრობთ, იმიტომ რომ თუნდაც ის ფაქტი, რომ თავისუფალი დემოკრატები ამ საკითხს მხარს უჭერდნენ, არ გახდა იმის საფუძველი, რომ ისინი შესულიყვნენ პარლამენტში. ეს არ არის ძირითადი თემა, რითაც ამ მომრჩეველი იღებს საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილებას ეს არჩევნების შედეგებმა დაადასტურა. და მკაფიოდ ლიბერალურობა ნიშნავს იმას, რომ მკაფიო პასუხები უნდა ქონდეს ყველაფერზე და ჩვენ ამ პასუხებს აუცილებლად წარმოუდგენთ საზოგადოებას მომავალში. დიდი მადლობა. მე ვერ გეტყვით, ეს გულწრფელად გითხრათ, ძალზე მტკივნეული პროცესია, მაგრამ ეს არ დაანგრევს რესპუბლიკურ პარტიას არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს პარტია რომ დაფუძნდა 4 ადამიანი იყვნენ და იქიდან ყოველთვის ახერხებს აღორძინებას და პოლიტიკურ სპექტრში გადამწყვეტი სიტყვის თქმას საჭირო დროს. თქვენი ამჟამინდელი გადაწყვეტილება, რომ შეიძლება პარტიაში რამდენი მყარია, შესაძლებელია თუ რეი მოქმედებს ამ პარტიაში? არა, ნამდვილად მე ვრჩები პარტიაში. მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები, ვინც ვართ, ვართ ერთ პოზიციაზე და ჩვენ მოვახერხებთ ამ დღეს არსებული პრობლემების დაძლევას.